Շինական սահմանտա սամինիստրո հասարակոպս ես ցալկե սաուբրիս թեմա թուրամես արուգոպս իգի արուգոպս կանոնս, իմիտով որ ყოველთვის მოქმედებს კანონის ნორმებიდან გამომდინარე და ბუნებრივია შინაგან საქმეთა სამინისტროზე გადადის პირთი უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევისა, ამიტომ როდესაც იგი აცხადებს ვიღაცას ეჭვმიტანილს სახელი და გვარი და სრული მაიდენტიფიცირებელი ნიშნებით, არ აქვს ამას მნიშვნელობა ეს ეჭვმიტანილი არის სრულწლოვანი თუ არასრულწლოვანი, ეს უკვე უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევა და რა თქმა უნდა თუ ვინმე შეუძლია პრეზუმციის დარღვევა, შეუძლია შინაგან საქმეთა სამინისტროს. სამწუხაროდ ჩვენ შემთხვევაში სამინისტრო ამას არ ერიდება და არ ყოფს. და რა თქმა უნდა აქ ამის პრევენცია უნდა მოახდინოს ზუსტად სასამართლომ. სასამართლომ უნდა განსაზღვროს ძალიან მკაცრად, რომ ის ეჭვმიტანილი, რომელსაც წინასწარ პატიმრობას უჯის ორთვიანს ან მეც შინაგან ეს სასამართლო მან ასევე მკაცრად დაავალოს ყველა სამართალდამცავ უწყებას, რომ ამ პიროვნების ვინაობა იყოს საიდუმლო გამოძიების დასრულებამდე. მაგრამ მედია, რომელიც ვერ დაარღვევს უდანაშაულობის პრეზუმციას, მედია არღვევს ეთიკურ ნორმას. და ეთიკური ნორმა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ არ აგვაქვს უფლება ადამიანი გამოვაცხადოთ დამნაშავედ, ვიდრე მას არ მიუსჯის სასამართლო და მეტიც ჩვენ არ აგვაქვს უფლება გამოვაცხადოთ, მით უმეტეს მძიმეა ეს ეთიკური მოთხოვნა, როდესაც საქმე შეეხება არასრულწლოვან ეჭვმიტანილს. ამ შემთხვევაში კატეგორიულად არ შეიძლება გამოცხადდეს ამ ეჭვმიტანილის სახელი და გვარი, იმიტომ რომ ჯერ ის არის ეჭვმიტანილი და სრულებითაც არ ნიშნავს, რომ იგი არის დამნაშავე, მაგრამ იგი რომ დამნაშავეც გახდეს და იგი რომ დამნაშავე ცნოს სასამართლომ, ამ შემთხვევაშიც მედიაზე გადმოდის ის ეთიკური ნორმა, სტანდარტი, რომ მან უნდა შეიკავოს თავი ამ მოქალაქის, არასრულწლოვანი მოქალაქის ვინაობის გათქმისგან. ეს არის მიღებული ნორმა. დემოკრატიულ საზოგადოებაში ამაზე თანხმდებიან ჟურნალისტები, მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ საქართველოში ჟურნალისტები, ჩვენი კოლეგები შეთანხმდნენ ამაზე, რომ არასრულწლოვანი, ეს არის საკმაოდ დელიკატური თემა. ეს არ არის თემა, რომელზე შეიძლება იოლად ააგორო სკანდალი ან მოიპოვო პოპულარობა. ამ შემთხვევაში ჩვენ უფრო მეტად უნდა ვიზრუნოთ ამ მოქალაქეზე, მის შემდგომ ბედზე, მეტიც თუ ის დამნაშავია, მას უფრო მეტი ყურადღება ჭირდება და შემდგომ საპატიმრო დაწესებულებიდან გამოსვლის შემდეგ ამ ადამიანს ჭირდება დამატებითი რესოციალიზაცია. ჩვენ ამაზე უნდა ვიზრუნოთ და თუ არ არის დამნაშავე, მით უმეტეს უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ არანაირი ჩირკი არ მოეწყოს არასრულწლოვანის პიროვნებას. აქ არის ყველაზე მთავარი პრობლემა, ერთი მთავარი პრობლემა არ არის სრული თანხმობა საქართველოში, ქართულ მედიაში, ჟურნალისტებს შორის, რომ აი ეს ეთიკური ნორმა დავიცვათ. აქ ღირებულებითი პრობლემაა. ჩვენ ნაკლებად გვაღელვებს ის ადამიანები, ვიზეც ვწერთ. სამწუხაროდ მე იმასაც ვამჩნევ, რომ ჩვენს კოლეგებს საქართველოში ნაკლებად აღელვებს ის ადამიანები, ვისთვისაც წერენ და იღებენ. ანუ მაყურებელიც, მკითხველიც, ანუ მომხმარებელიც არ არის დიდი ინტერესის საგანი ჩვენში. და ასეთ შემთხვევაში ასეთი ეთიკური ნორმა არ იქნება დაცული ბუნებრივია და მეტიც ასეთი ისტორიები ყოველთვის გახდება რაღაცისთვის მანიპულაციის საგანი. სამწუხაროდ ყველა სფეროს იყენებს დღეს უმრავლეს შემთხვევაში ქართული მედია სამანიპულაციო და არა საინფორმაციო. მან კონფიდენციალობაზე აღარ იყო საუბარი და მან არ იყო საუბარი იმაზე, თუ უნდა ეთქვათ თუ არა ან დამნაშავის ან მსხვერპლის ვინაობა. მან თუ უფრო მეტი პრობლემაც იდგა. მან საერთოდ ფაქტი არ იყო დადასტურებული. და ძალიან რთულია, როდესაც ასეთი ისტორიები ხდება, აი როგორც მაგალითად რამოდენიმე დღის წინ იყო, ხო, როდესაც ქუთაისში დააკავეს რამოდენიმე არასრულწლოვანი, ერთი არასრულწლოვანის მკვლელობის გამო. ყველანი არიან ეჭვმიტანილები, თუმცა საზოგადოებისთვის ყველა ამ ადამიანის სახელი და გვარი არის ცნობილი. ამ ადამიანებს უკვე მთავარი პრობლემა შეექმნათ. ისინი არიან დამნაშავეები თუ არ არიან, მათ უკვე ჩირკი მოეწყოთ. ეხლა ძალიან რთულია ხვალრო რომელიმე მათგანი არ იქნეს დამნაშავე ცნობილი სასამართლოს მიერ, ეს მედია საშუალებები განსხვავებით
შინაგან საქმე და სამინისტროს გან რომელსაც არ აქვს ეს მორალური დილემა, მას კანონი ავალდებული აქვს პირდაპირ და იგი პირდაპირ კანონს არღვევს. მაგრამ ჟურნალისტებმა ბოდიში უნდა მოუხადონ. და ბევრჯერ მგინახავს შემთხვევა, როდესაც ჟურნალისტებს ბოდიში მოუხდიათ ადამიანებისთვის, რომელთა უდანაშაულობის პრეზუმფცია დაარღვიეს. მე ასეთი არ მახსენდება. საქართველოში მაგალითად რამოდენიმე წლის წინ, ეს დაახლოებით 2 წლის ისტორია, გაასამართლეს ადამიანი, ჯერ დააკავეს, წინასწარი პატიმრობაც მიუსაჯეს, შემდეგ ადგილობრივმა სასამართლომ, საოლქო სასამართლომაც დატოვა ძალაში და უზენაესმა სასამართლომ გაათავისუფლა საპატიმრო დაწესებულებიდან მოქალაქე, რომელიც იყო ეჭვმიტანილი ამერიკელი მოქალაქის გაუპატიურების ფაქტში. და როდესაც უზენაესმა სასამართლომ ყოველხმით დაადასტურა, რომ გაუპატიურების ფაქტს არ ქონია ადგილი და სასამართლო დარბაზიდან გაათავისუფლა ეს მოქალაქე, არცეთ იმ გაზეთს, რომელმაც თავის დროზე პირველ გვერდზე გამოაქვეყნა ეს ახალი ამბავი და არც ერთ ტელევიზიას, რომელმაც სკანდალურად გააშუქა ეს ფაქტი, არ უცდია, რომ ბოდიში მოეხადა მოქალაქისათვის და მეორე გაერთხილებინა და შეეტყობინებინათ მაყურებლებისთვის და მკითხველებისთვის, რომ ეს შეცდომა დაუშვეს. ასე რომ ეს ძალიან დელიკატური რამ არის, ძალიან რთულია. თუ აქ არ იქნა თანხმობა, თუ აქ არ იქნა ერთიანი პოზიცია, მაშინ არ გამოვას. ეს არ შეიძლება კანონმდებლობით რეგულირდებოდეს. ეს არ შეიძლება, ეს არ არის საკანონმდებლო ნორმა, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ეთიკური ნორმა, რომელიც გარკვეული ნორმატიული აქტით უნდა რეგულირდებოდეს. ტელევიზიებისთვის ეს არის მაუწყებელთა ქცევის კოდექსი, რომელიც სავალდებულოა. რაც შეეხება გაზეთებს, აქ სასურველია, რომ რაც შეიძლება მეტი ჟურნალისტი, რომელიც არის დასაქმებული ბეჭდურ მედიაში, იყოს ხელმომწერი ეთიკის ქარტიისა, რომ აიღოს ვალდებულება და მსგავსი ტიპის დარღვევები მან ხვალ აღარ ჩაიდინოს. წინააღმდეგ შემთხვევაში იგი კვლავ გააგრძელებს ამას, საზოგადოებაც იქნება შემგუებლური ასეთი დამოკიდებულებისადმი, იმიტომ რომ აბარა დამნაშავეა და უნდა დაისაჯოს, იმიტომ რომ ქვეყანაში ზოგადადაც ეს ნულოვანი ტოლერანტობის განწყობა ჯერ კიდევ არ გაფართოვებულა, ისევ არსებობს და ის ადამიანები, რომლებიც დრე შეიძლება გამოვაცხადოთ დამნაშავით ან ეჭვმიტანილად და არ ქონდეს არანაირი მტკიცებულება და შემდგომ ამ ადამიანებმა მოიპოვონ სასამართლოსგან სრული რეაბილიტაცია, ისინი დარჩებიან რეპრესირებული უკვე საზოგადოების და მედიის მხრიდან. და არანაირი შემაკავებელი ფაქტორი ამ შემთხვევაში მედიას არ აქვს, გარდა ეთიკური ნორმის.